ჩვენ ჩვენი ყოფა ცხოვრებიდან და შეგვიძლია ჩვენც ვიყოთ ეკლესიასტი, მზის ქვეშეთში ცხოვრები ადამიანი, ყველა ეკლესიასტია. ყველა მოლაპარაკე ქადაგებელია და ყველა შეწუხებული და ყველა საზრისის ძიებაშია. თუნდაც დღევანდელი პოლიტიკური სიტუაცია საქართველოს საზრისის ძიება არ არის, პოლიტიკური საზრისის ძიების გამოხდება საქართველოში ალიაქოთი, რაც ახლა რუსთაველის პროსპექტზე და პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ხდება. კარვების გაშლა, ჟივილი, ხივილი, ალიაქოთი. ეს რაღაც გარკვეული რაღაცა უმცირესობა ჯგუფი ეძებს საზრის და არც ეკითხება მოსახლეობის დიდ უმრავლესობას, ტოვებ უსაცირესობაში, პირიქით ესენი იძახიან ჩვენ ვიპოვით საზრის და შეგიყვანთ საზრში. პარლამენტის დანიშნულება რაოდენ სასაცილო თავრობა მოგვეჩვენოს ის არის, რომ მოსახლეობა საზრში აზიარონ. მაგრამ თავიანთ საზრის დაადგებიან მატერიაში, სახლის შენებლობაში, დროსტარებაში და ჩვენ გადაგყარიან მოსახლეობას, ესე იგი. ამიტომ ერთ და იგივე მეორდება და არაფერი ამ ზის ქვეშ ახალი. ერთი წავა, მეორე მოვა, პარლამენტი წავა, პარლამენტი მოვა, თაობა მიდის, თაობა მოდის და ასე გულშეწუხებული უყურებთ ამ სურათებს და ისღა დაგვრჩენია. ახლა გადავინაცვლოთ სხვა ფორმის, დროსტარების სხვა ფორმაში, ესე იგი სიამტკბილობაში. აღარ გვინდა ამაზე ფიქრი და გავდივართ, მაგრამ აქაც მოწყენა შემოდის. რაოდენ სასურველიც არ უნდა იყოს რომელიმე ფორმა გართობისა, მოწყენა გარანტირებულია. ვიცვლით ერთ ფორმას მეორე ფორმით. ისევ რაღაც იმ მდგომარეობაში ვართ, რომ შფოთავთ, მაგრამ არ უმხელთ თავს ილუზიის რაღაც გარკვეული ფორმებია. და ჩვენ ამას ვაღიარებთ მაშინ, როცა ილუზიის ფინალთან მივდივართ და ო, ეს თურმე ილუზია ყოფილა და ვცვლით ახლა ერთულ ილუზიას მეორე ილუზიით. რაც საცუდავია ადამიანი, რომელიც მოკვდავი არის. მართლა ზომერთის გარეშე თუ ჩვენ ცნობიერებაში არ გავაბატონებთ ღმერთს, როგორც აბსოლუტურ რაობას, აბსოლუტურ ყველა ყოფერების ყველა ფორმაში, ყოვლის შემძლეს, პიროვნებას და სამყაროს შემქმნას, იმ სამყაროს, რომელსაც ჩვენ თვალყურს ვადევნებთ, ხილულ სამყაროს. და ვინ იცის კიდევ ამ ხილულ სამყაროს იქით მეტად რა გვიდებს წინ და რა გველოდება? ჩვენ აქ კი გვაწვდიან ცნობას იქიდან მოსულს, რომ ეს გელოდება თო, მაგრამ არ გინდა დაიჯერო ეგა. ისე ვარ ჩაბეტონებული ცოდვილ ბუნებაში და ისეთი ცოდვილი ბუნების კედლებით ავართ ამოშენებული და ცოდვილი სახურავი ისე დაგვიჭედეს, რომ არანერად არ შემოდის ის ხმა და ის სინათლე ტრანსცენდენტიდან რო არის, იქითა სამყაროდან. და არც ის არის დასაჯერებელი ბევრისთვის, რომ იქიდან განსხეულებული ღმერთი შემოვიდა და ვართ ერთ ალიაქოთში და ქოთქოთში. თუმცაღა ძალიან ბევრი მამაძაღლებმა გამოიყენეს ეს მოვლენა თავიანთი რელიგიური პოლიტიკური ძალაუფლების გასავრცელებლად და ადამიანების დასაჩაგრად და ასე იყენებენ ყველას. ეს იქნება ადამიანი, ვთქვათ, რომელიმე ადამიანის იდეა გამოყენებული ერთ გარკვეული ჯგუფის მიერ სხვა ადამიანების დასაჩაგრად. მარქსიზმი, ფაშიზმი, ათასნაირი იდეები, დარვინიზმი და ამის სათავეში დგანან გარკვეული ჯგუფის ელიტარული, მაგრამ ამ სიტყვას დადებით მნიშვნელობით არ ხმარობ ახლა ელიტას. ზოგადად გაცვეთილი სიტყვა, რომ გულის ამრევი არის, უკვე ძალიან ბევრი სიტყვები უკვე გაუპატიურებული არის და გაუპატიურებული სიტყვებისა გამო აღარ მინდა ამის ხმარება, თუ ახალი შინაარსებით ჩვენ არ გავაცოცხლებთ ამ სიტყვებს. აი როგორც არის სამშობლო, როგორც არის ერთობა, როგორც არის სიყვარული, ეს ტერმინები გაუპატიურებულია, დამახინჯებულია, გულის ამრევია და სიტყვა სიყვარულიც მიყარხარ უკვე ახალხან ამის თქმაც როგორ არის რა ბოგანოსაც ეგ შეუძლია. შინაარსები დაკარგულია, ღვთაებრივი შინაარსი წარმოულია ყველაფერს და შეიძინა მან ცოდვითი რაღაცა ფორმები და ცოდვის დინამიკა სახეზია. რა დონეზე დაიწყო ხო ცოდვა მოძრაობა და ისეთ ფაზაში შევიდა, რომ მთლიანად კატასტროფის წინაშე დადგა მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობა, ყველანაირი კატასტროფის წინაშე. აღარ იციან გამოსავალი სად იპოვნონ და სად შეაფარონ თავი. და ამაოთ არის ხმა უფლისა მღაღადებლისა და ეს უდაბნოა სამყარო და ღაღადებს უფალი ამ უდაბნო სამყაროში და შესმენა მისი ხმისა არეგების. ხდება მისი სიტყვის ტრანსფორმირება, მოდიფიცირება და ისე ანთროპო სივრცეში გახმაურება და ადამიანი იყენებს ღმერთის ხმას თავის სასარგებლოდ. არადა დგას და ისე ვიძახის ღმერთი ყურადღება მომაქციეთ. ამ უდაბნოში ჩვენ რო გონიათ რო სამოთხია, ამაოდ გაისმის უფლის ხმა და მართლაც გავს ხმას მღაღადებლისას უდაბნოსა შინა. ვინმეც ესმის? არავის არ ესმის.
ხომ გველაპარაკება ღმერთი თავისი წერილიდან და მხოლოდ ეს ფორმა დატოვა. ურთიერთობის საკომუნიკაციო ერთადერთი ფორმა არის საღვთო წერილთან ადამიანის მისვლა და რწმენის დაფუძნება ამ ღვთაებრივი წიგნის მეშვეობით. ისე ამის გარეშე ჩვენი რწმენა არის მატერიალური, ჩვენი რწმენა არის საზოგადოებრივი და კოლექტიური. აი სწორედ ამ კოლექტიური რწმენის რწმენასაა დაქვემდებარებული ძალიან ბევრი, როგორც დასავლეთში, ისე განსაკუთრებით საქართველოს ამ მხრივ ძალიან გამოირჩევა. საქართველოში რწმენა ექვემდებარება იმ პოლიტიკურ რელიგიურ ორგანიზაციას, რომლის ფუძემდებელი თვითონ ადამიანები არიან და არა ღმერთი. საქართველოში ეკლესიის საფუძველში ქრისტე არ არის, ცოცხალი ღმერთი არ არის. არის ადამიანებთან ერთობლიობა და ტიტულებით, ცხოვრების რაღაცა გაფუყულობით, ფოფინითა და ღაღანით. ყველა მღვდელი ფოფინობს და ღაღანობს, ხო? ნეტარებაში, მიწიერ ნეტარებას განიცდიან, დარბიან ზევით, ქვევით, ყავთ ჯოგი, მოსახლეობის დაინაწილეს, ვის რამდენი ყავს. დედაეკლესიასაც უჭირს, ტერმინები აქვთ. ადამიანია გაჭირებული, ცოდვადაცემული, ცოდვას მიყიდული, ცოდვას თან ზიარებული და საერთოდ მონაცოდვისა და მაგის უკან მოწინააღმდეგე, დიდი მოწინააღმდეგე დგას სულიერი არსება, ქმნილება, ღმერთის მიერ შექმნი, რომელიც ღმერთს აუჯანყდა და ასე იქცა იგი მოწინააღმდეგე სატანად და წაიყვანა მოსტაცა ღმერთს შვილი და მამის როლი გაცვალა. მამინაცვალი, ცუდი მამინაცვალი არის, თუმცა ღარეუნება ადამიანებს ამას და შეტენა უმამოდ გაზდა და დამოუკიდებლობა. აი ამ მდგომარეობაში არის, როცა ლაპარაკი არის ქრისტიანულ სამყაროზე. აკი ქრისტიანულია ვითომ პლანეტა. მას მერე რაც ქრისტე მოვიდა და ათლად შეცვალა წელთაღრიც სხვა ქრისტეს დაუკავშირდა და გაერთიანა და გლობალური არის წელთაღრიც სხვა. აღარავის აღარ აქვს თავისი ნაციონალური წელთაღრიც სხვა, რაც მანამდე იყო. ყველას თავისი წელთაღრიც სხვა, თვით საქართველოშიც ქორონიკუსები იყო ესეთი, აი მოქცევები იყო, ქართლის მოქცევა, წლები, ციკლი. ნახეთ როგორი მოხდა გაერთიანება და გამთლენება წელთაღრიცხვისა და აბსოლუტურად 1 იანვარი ყველასთვის 1 იანვარია, რომელიც წყება ახალი ციკლი წელს. ახალი წელი 12 თვეანის 1 იანვრიდან. და არავის არ აქვს თუ არა მარტო ისე შემონახული წარმოდგენებში, მაგრამ არავინ არ ცხოვრობს ძველი ნაციონალური კალენდრით. აი სრული გლობალიზაცია, ამას ადამიანი ვერ შეძლებდა. ზარგინდა ამას დაეთანხმო თავიდან, ალბათ ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ყავდა ამას, ყველას თავთავისი წელთაღრიც სხვა კიდევ ვიმეორებ ჰქონდა. იესო ქრისტემ ნახეთ ყველა დაიქვემდება რა წელთაღრიც სხვის თვალსაზრისით და გაყო წელთაღრიც სხვა ორად, ძველი და ახალი, ქრისტეს იქით, ქრისტეს აქით. ესეც უდიდეს სასწაულია პირადად, პირადად ჩემთვის. სხვები ახლა რა ისე არიან თავკომბალებით სავსე დედამიწა, რომ ამათვის უკვე სასწაული აღარაფერი არ არის, მარტო სასწაული არის მირონის გადმოსვლა და ცეცხლის ჩამოსვლა. სხვა სასწაულებს ისინი ვერ ხედავენ. ბიბლიური სასწაულები მაგათვის არაფერი სასწაული არ არის. ტვინი ისე აქვს დაბნელებული, რომ აგერაი საპატრიარქო სასწაულებია ამათი რეალური და ქრისტიანობა თურმე საქართველოსთან ეწყება და საპატრიარქონა და ქრისტე პირდაპირ ქრისტემ პატრიარქს ხრა შენიქლები მოკლედ მსოფლიოში პირველი ქრისტიანი. ძალიან ბევრი ბრიყვი ქართლის ესე ჯერა. ბრიყვია და იმიტომ. და ამ ბრიყული რწმენისა გამო ნაყოფებიც ნახეთ როგორი ქაოტური და როგორი მთერ საწინააღმდეგოა. ვერადავერ გამართეთ რაღაცა მიფსმა ქვეყანა არის. ეს ტერიტორია გოქ უკვე. ესეთი ტერიტორია გადაგვჭა ძალიან ესეთი ნატურალური მეტაფორებით ხმარობ ამას ძალიან ესეთი გულშემაწუხებელს, მაგრამ რეალურს. და ვისაც გულზე მოხდება, მისი პრობლემა არის ეს. აი ასე დღეს ჩავარდით ჩვენ ეგრეთ წოდებული ვითომ ქრისტიანები. ვითომ ქრისტიანები. იმიტომ რომ ყველაზე მეტად ვითომ ქრისტიანებს დღეს ექსირცე. აბა ახლა თურქეთს ფეხებზე კი დიეგა და მთელ ირანს და მთელ რიგებ ევროპასაც კი. და ამერიკასაც კი. და აი გამალებული ქრისტიანობაა ჩვენთან, გამალებული მღვდლობა, გამალებული ეს დედაეკლესიის გაჭირვება და ტკივილი და აღარ ვიცით რა რაწამლები გამოგზავნოთ დედაეკლესიას. ქრისტიანი შეიძლება იწყოთ დედაეკლესიას უჭირსო. შეიძლება ქრისტეს ეს თქვა მე მიჭირსო. აი უთქვია პავლეს მე მიჭირსო. ეს დედა ეკლესიის გაჭირება ვინ შემოგტენა და რა უჭირს და სად უჭირს და სად არის ეს დედა თან ეკლესია? რა ტერმინია, რა ჯანდაბაა ესა? სრული უცოდნერობა და სირეგვენია გამეფებული საქართველოში, რომელიც ისია მოწოდებული, რომ აი ეს არის მსოფლიოში ნომერ პირველი და გავსწორდეთ მსოფლიოს ხახნო, გავსწორდეთ საქართველოს სიყრუეზე, მაგრამ არავინ არ გასწორდება. არ
ეს პირიქით მეექანებს ინტეგრაცია გლობალიზაციას მოწყვეტილი ვაგონი რიხი რიხინით მიდის, რა ვიცი, თუ გააჩერებს ღმერთი გააჩერებს, თორე ის ეს განწერულია გადასავარტნად და სასწრაფოდ ყველა გადმოხდეს მაგ ვაგონებიდან. სოციალური ვაგონი რა ხელობაში მიღებული, ხომ? არავის არ აქვს შესმენილი ღმერთის სიტყვა, რომელიც მოწოდებულია საღთო წერილის იმ 66 წიგნა, რომელიც ჩვენ ქართულ ენაზეც გვაქვს. და გარკვეული გაგებით იმ დაბრკოლებები, რომელიც დაბრკოლებით ამის გარეშე მოგვახვიეს თავზე ათასნაირებმა თეორიებმა, ამის გადალახვის საშუალებას გვაძლევს საღთო წერილი. იმიტომ რომ ჩვენ მაინც კალმახივით გაჭხერილი ვართ ქვევრში კალმახი. და ახეული გვაქვს ეს ლაყუჩები ტიციან ტაბიძის ის გამახსენ და უცებ. მართლაც ქვევრში გაჭხერილი კალმახი თავართ და ვეღარ სუნთქავთ. ვერანაირად და ვასაღებთ ამას, ჩვენ ვართ ქრისტიანები სოფლიოში. აა! ირგული გათახსირებულია მთელი მსოფლიო და ჩვენ ამ ანგელო ქართველებს არ გახსოვნას ვინმე და არ გაათახსიროს. ამა კარგად მივაქციოთ ყურადღება, რატო ვართ ასეთი გაუბედურებული ვიდრე სხვა, თქო, ვიდრე რუმინეთი, ვიდრე ბულგარეთი, ვიდრე ჩეხეთი, ვიდრე საბერძნეთი. ჩვენ ხომ ყველაზე უფრო გაუბედურებული ვართ ამ ხრივ. ვიდრე ზემორე ჩამოთვლილი ქვეყნები ახლა რო თქვი. აი თუნდაც თქვათ აი კოსტა-რიკა. თუნდაც რომელიღაცა პანამა, ურუგვაი. აი შეადარეთ რა, რითა ვართ უპირატესი, რომ წღედაღამი ერთმანეთს ვეპათხალიმებით. ჩვენ მაგრები ვართ, ჩვენ ესეთი ისტორია გვაქვს, ჩვენ ისე, ჩვენი კულტურა მსოფლიომ გაიტანა, ჩვენ ენა ყველა ენაზე ითარგმნა, ქართულ ენაზე ლაპარაკობდა ღმერთი და ეხლა ქართულ ენის დამახინჯება ინგლისური ენა, რუსული ენა. ქართველებს მოსტაცეს მსოფლიომ ეს ენები. მოკლედ ჩვენ ვიყავით პირველი ენის შემომტანი ქვეყანაში და მსოფლიომ ჩვენი ენა წაიღო და ისე გარდაქმნა ეს ენა იმ ენად, რომელიც საფუძვეში ქართული აქვს ინგლისური მაგალითად. და ასე რომ ახლა მაგრები ვართ ჩვენ. ეს ხო მუსიერებს. ახლა ცოტა გადავაჭარბე, მაგრამ უტვინო მოსახლეობას ეს არ ჩაუდეს თავში. ამას რა მოყვება, იცით? ამას მოყვება ფახარათი. სოციალური ფახარათი სახეზია. სუნიც დადგა. ხო, დადგა სუნი. იგივე საპატრიარქოადი თუ საშიოლაშვილი ხვდლების პრეზიდენტი არის შიოლაშვილი. საქართველოს ეს არაფერი არ ადგია. გარკვე 2500 მხვდლის პრეზიდენტია. და გუტენიან ამ კაცს და ამ იდეას, ეს მარქსისტების იდეა ძალივს ვითომ მოვიშორეთ. სამაგოლოდ საპატრიარქოს იდეა შემოგტანეს და ისევ იდეის მსხვერპლი ვართ ჩვენ. ისევ გარკვეული ჯგუფის მსხვერპლი და მონები ვართ ჩვენ და არა ქრისტეს მონები. ანუ ქრისტიანობა ნიშნავს ქრისტეს მონა იყო. პავლე ასე იწყებს თავის ყველა წერილს თითქმის. მე პავლე ღვთის ქრისტეს მონა ასე იწყებს, ხომ? და ეს მისთვის სასხარულო, საბედნიერო სიტყვა არის. ჩვენ კიდე ჩვენთვის აირეკლებს როგორც დამამცირებელი. როგორც რაღაცა როგორ მე მონა შენ ახარ. ჩვენ თავისუფლებას მივლოთ ქართველები და ყველა არ როგორ შეიძლება დამოკიდებელი ვარ მე, ჩემი უფლებები მაქვს, უფლებების დაცვაზეა. აბა მე ამის უფლება მაქვს. არაფრის უფლება არა აკადემიას. აბსოლუტურად არაფრის უფლება არ აქვს, ნამუს ახთილი და უფლება აყრილი არის, როცა ღმერთს დაშორდა ის. და რატო ასაღებს თავს უფლების დამცველად და გაჩნდა ეგრეთ წოდებული სულელური ინსტიტუტი უფლება დამცველები. ჩამორიგდა საქართველოს ყველა უფლება დამცველი არის. აი ათასნაირი გაუგებრობა არის მაქსიმცეში და ტრაგიზმი იმაში მდგომარეობს, რომ ქრისტეს იშველიებენ ამ სისულელეებში. ზოგი ერი, რომელიც სულთან გაუკუღმართებულია, მთლიანად ქრისტეს იშველიებს რა. ასაღებს ქრისტიანად თავს და ამით უფრო მკრეხელობს. ამ კრეხელობა ხოჭით როგორ მთავრდება? რისხვითა და რისხვის ناقოფი ის ალიაკოთი არის, რომელიც ყოველ წელიწად საქართველოსი გამოწერილი აქვს წონობითა და ტონობით. მალე ტონი გახდება, წონობით, გრამობით იწყება და მერე კილოგრამებში გადადის და მერე ფართოვდება ისე დონეზე, რომ სოციალური ბალანსი ირღვევა, წონასწორობიდან გამოდის და დამბლადაცემულიერი დანარცხებული იქნება. ამის სენი დაწყებულია. სოციალური თვალსაზრისით საქართველოს აგონიაშია 30 წელი. ესე იგი კლინიკურ აგონიაში არის სოციალურად ერი. და როდის გამოამანდეთან, ან გამოანარა, იმიტომ რომ ეგ ისეთი მდგომარეობა მთლიანად ღმერთზეა დამოკიდებული. როდესაც საოპერაციო იმიდან გამოყავთ პაციენტი და რეანიმაციულ პალატაში ათავსებენ განყოფილებაში, ქირურგმა უკვე ყველაფერი ამოწურა. ახლა კი ელოდებიან. გადააბარეს მკურნალს, რომელიც ქვეცნობილად ყველა აღიარებს, მაგრამ აშკარად ამის აღიარება მისი პროფესიული ამბიციის დაქვეითება იქნება ან შეურაცხყოფა. მაგრამ ყველა იძახის, რომ
ხლა ყველაფერი არ ვიცით რაზეა დამოკიდებული. Და აი ეს მდგომარეობა საქართველოსი სოციალურად. პირდაპირ კლინიკური აი ეს მიდის, იმიტომ რომ ვართ მაინც ისევე როგორც ქირურგიული ოპერაციის მერე პიროვნება არის, მაგრამ ჯანსაღ ცხოვრებას რო დაუბრუნდეს, საჭიროა მისი რეანიმაციიდან გამოყვანა. რეანიმაციიდან ან შემოვაკით, ან საიქიოს გადავა. ზუსტად ასეთ მდგომარეობას საქართველოს გავს იმ ავადმყოფს, რომელსაც გარკვეული ავადმყოფობის შედეგად სამკურნალო საშუალებები ჩაუტარდა და ახლა გადაბარებულია უკვე ღმერთს გადააბარეს. აბა გადახედეთ რა ხდება დღევანდელ საქართველოში. აი რაში გვადგება ჩვენ 98% მორწმუნე ადამიანი. 98% მორწმუნე ადამიანი ერთმანეთში გაუგებრობაში. ვერაწესრიგებენ ვერაფერს აბსოლუტურად, ვერ შეთანხმებულან ვერცეთ საკითხში. ალიაკოთია მაღალ დონეზე. ესე იგი ალიაკოთი პირდაპირ რაღაც ამათის სიამონებას გორის ადამიანს ხომ? და წელიწადში ორჯერ ეს სახადი აუცილებელია. გაზაფხულ შემოდგომაზე რაღაც გამოწერილია. არაბულად დახვეულით არის მოსახლეობა. ზოგი кайფობს, ზოგი ისია, ზოგი ყვირის არიან. დარბიან ამ ტელეიმეებს, ეს ტელევიზია და ტექნიკამ პირდაპირ დაღუპა საქართველოს. სულ ცუც სამსახურში არის ტექნიკური საინფორმაციო საშუალებები ქართულ სივრცეში. უფრო მეტად ერთმანეთს ჩაუსაფრენ, უფრო მეტად მერდმანეთს აგინებდნენ. რადო იყო უფრო მეტად ქართველი მოსიყვარულე მე-19 და იქით საუკუნეებში კომუნისტურ პერიოდში? იმიტომ რომ მათ არ ქონდათ ფეისბუქი, მათ არ ქონდათ სათამაშო. არ ქონდათ ეს ფეისბუქი და ეხლა სახლიდან ლანძღავ ყველას. ამოეფარები სხვა გვარს, სხვა სახელს და ადგები და უდედასაგინებს ყველას რა და მოიფხანგულს. არის გაუთავებელი სიძულვილი და ნახეთ ტექნიკა არ გამოდგა ჩვენთვის გასაერთიანებლად და სასიყვარულოდ. არის ლანძღვა გინება. აზრების როგორ იცი, აი როგორ არის ის ჯინაზე არ მომწონხარ. აი რა კარგი ძახი, აიც არ მევასები. უნდა შეგაკინო. და უფრო მეტად ტვინი აერია ქართულ მოსახლეობას ამ ტექნიკური მასობრივი საშუალების გამო. ნორმალური საზოგადოების ასაშენებლად ყველასთვის არ არის მისაღები ტექნიკური საინფორმაციო საშუალებები. ჩვენ პირდაპირ აი ომში ვართ რა, თან ერთმანეთს დავერიეთ. წარმოიდგინეთ რომ ნერვებს გიშლის სუყველა. ადრე კი არ ადამიანს არ ხვდებოდი, გამოხვიდოდი და დიდი ხნის უნდა ხალ ადამიანს როგორ შეიძლება სისულელე უთხარამე მოესიყვარულებოდი. ეხლა ნერვებს გიშლის ყველა და ყველაფერი. აკოთებულია ოჯახის ყველა წევრი. იმიტომ რომ ყველას აქვს აი ეს კანალი დატოვებული საწამლავი. ესე არ გამართლა ხო? ტექნიკურმა საშუალებამ ჩვენთან ადამიანები უფრო დაანაწევრა და აკუცმაცა და პარტიული იმით ხასიათება ყველა. დაკვირდით როგორ არის გახლეჩილი და დანაწევრებული საქართველოს საზოგადოება. ხო, ამ ფონზე რელიგიის დანიშნულება არ მესმის შემოკარგებას. ყველა საუბარი იქითკენ მიმყავს. აი ამ იმაში, აი ამ თავგასიებულ მხდლებს რა ფუნქცია აქვს გამაგებინონ რა? ვერც მორალს ვერავე, ვერაფლით ხალხი ვერ დაამშვიდეს. მარტო თავის ყოფერების მოწესრიგებას გადაყოლილი მღვდლები არიან და იერარქიის იმაზე აქვს ყამების დაკავებაზე, ამაღაკაც ყაი დაკადაკა აქვს. რელიგიური პარტიაშიც არის უამრავი რაღაცა, მარტო აქეთ კი არის სეკულარული პარტიაში, იქ ახლა პარლამენტში დაახლოვდება ისა და ნერწყვები მოსდის ყველას რა, არჩევნები ახლოვდება და აი მე ახლა აქიდანვე ემზადებიან ვინ შეერიხინდეს სკამებით იქა. და ვინ გაიუნჯებას როს ეს ისედაც აკოთებული და ცოდვა დაცემული შეეული. აბა ახლა ხო არ გონიათ ეხლა ის იქნება რაღაცა ლოცვა კურთხევა. პირველი ვერასაც გააკეთებენ, ბანკებიდან სესხებს აიღებენ და აბა კერკალაფატკებით მიადგებიან ოთახების გადაკეთებას და აშენებას. აბა ახლა გონიათ ეხლა მოსახლეობას რამის გაუკეთებენ? გამწარმოშვე ეს არეულობა. აი რა, არეულობის მიზეზი ბიბლია გვეუბნება ყველნაირი არეულობის მიზეზი. ეს არის არასწორი ურთიერთობა ღმერთთან და გაუმართლებლობა. გაუმართლებელია ქართველი, არ არის გამართლებული. იესო ქრისტემ გაამართლა კაცობრიობა იმის გამო, რომ ცოდვილი ბუნებისა მატარებელი ხო თვითონ აიღო, მაგრამ თუ შენ ეს არ აღიარე, რომ შენ გჭირდებოდა გამართლებელი, როგორ შეიძლება იყოს გამართლებული ქართველი თუ ქრისტეს არ იცნობს? ქრისტეს ვინც არ იცნობს, გამართლებული ის არ არის, ის არის გაუმართლებელი. და გაუმართლებელი ურთიერთობა ღმერთთან იმ ნაყოფების წარმომშობი არის, რომელი ნაყოფებიც დღეს საქართველოსში არის. როცა ვკითხულობ მართალი, პრავედნასტ, პრავედნიკ. ვის ქვია პრავედნიკი? მართალი, იურიდიული ტერმინი არ არის ეს. მართალი ქვია კაცს, რომელსაც წორი, გამართლებული, ღმერთის მიერ გამართლებული ურთიერთობა აქვს ღმერთთან და ღმერთის მითითებით აზროვნებს, მოქმედებს, ცხოვრობს და სამყაროსაც შეიმეცნებს ღმერთის
მითითებით, ღმერთის შექმნილი კანონების მიგნებას ღმერთის მითითებით აწარმოებს და არა თავისი რაღაცა ამბიციებით, მეცნიერული ამბიციებით, რომელიც ამ კანონის აღმოჩენის მერე ერთ მუჭა ხალხს ჩაუვარდება ხელში და დანარჩენებს დედას უტირებს. რაც ხდება დღეს. და შემოგთავაზებს ყალბი ცხოვრების რაღაცა პროექტს. შეგვათრევს აქაც და დაგვაჯერებს, რომ ჩვენ დემოკრატები ვართ, ჩვენ თავისუფლები ვართ, ჩვენ უფლებებს ვიცავთ. უფლებებს ვიცავთ ბავშვებისას. საერთოდ აბსოლუტური თავისუფლების, ფსევდო აბსოლუტური თავისუფლების სტატუსი მოგვანიჭეს. უკვე ისეთ დონეზე, რომ სქეს მე თვითონ ვადგენ. თავარია ჩემი სურვილი. ვინ ვარ მე, მე უნდა ვიცოდე. შენ მიკითხავ, შენ ვერ მიწოდებ ხალხსა და კაცს, სანამ არ გეტყვი მე ვინა ვარ. აი ესეთ გაუკუღმართებული მამდე მიდის როგორც პლანეტა და პლანეტის ერთი რაღაცა ივანიშვილის ტერმინით მიჯირყნული საქართველო. აი მსოფლიოში ერთი მიჯირყნული საქართველო. და ამათ აქვთ უფლება თქვა, რომ ქრისტიანები ვართ. მე ქრისტიანის დარი ცხოვრება არის ახლა საქართველოში. და ქრისტიანები ასე იქცევიან დღეს საქართველოში, რასაც ხედავთ. ასე ლაპარაკობენ. მაშინ ესეთი ქრისტიანობა იტყვის ათეისტი მე არ მინდა. რომ გაცილებით ათეისტი თავის თავს უფრო მაღლა დააყენებს. თვითონ შევდები, იტყვის ათეისტი ჩემგან. მე ჩემსავით ჭუბი შემიძლია, გინება, ლანძღვა. შენ თუ ეკლესიაში დადიხარ, რა გამოგაქ იქიდან? გარდა იმისა, უკანალიდან მელაპარაკები შიოლაშვილის რაღაცა. ლოკავენ შიოლაშვილის უკანას და მოღვდლების წინა ადგილებს. ყველანაირი გაგებით, ზოგი უკვე პირდაპირათაც ლოკავს ყველაფერს, მოდი ვთქვა, კონილინგუსებით გაივსო საქართველოს არმიდეს ლათინურის გარდა ქართულათა თქოს ტერმინი კონილინგუსი. ესეთი მდგომარეობა ამათ. რატო ვიტყუებთ თავს? რა დგინდეს გაბღენძილობა? გაფუყულობა? და ბიჭო, როგორი და დაშალა, პაჭიკოს გარამონივით არის დაშლილი ქართული ცნობიერება ამ ტექნიკური საინფორმაციო საშუალებები და ყველგან შეიჭიტინა. ყველგან გამოაქვთ, აი, მთელი საქართველოს ყვითელი პრესაა. და ხარობენ. რეიტინგები ხომ უნდა ყველას? აბა თუ სადმე ვიღაცა სადღაც ეგ ამ ყველა გამოქვაბულიდან გამოიყვანეს და სისულელი ალაპარაკე და სისულელის მოყარული საზოგადოება მაღალ დონეზეა საქართველოში. ეპატაჟური, პერფორმანსული, ექსცენტრიული. რაც მეტი სისულელია, ის უფრო მეტად სწავდება. ისევ ამ ფონზე ვეღარ გავიგე დანიშნულება თვითონ ქრისტიანული შავდელოებისა, ყიამყრალულისა და მყრალმადიდებლების რწმენა ვეღარ გავიგე. რატომ ხარ ასეთი ამყრალებული? იმიტომ რომ მყრალს ადიდებ. არ შეიძლება ქრისტეს ამადიდებელი მყარდეს. იმიტომ იგი სხვა ადამიანი, ახალია, დაბადებულია. ამიტომ ეს ციგნი, რომელიც საღვთო წერილი ღმერთმა გამოგვიგზავნა ჩვენ და ჩვენამდე მოაღწია, მიუხედავად დიდი დაბრკოლებისა მსოფლიოში, მაინც ყავდა თავისი ხალხი შემონახული ღმერთს და თუნდაც თანამედროვე ქართულ ენაზე დღეს უკვე ყველასთვის ხელმისაწვდომი. ხელი მისაწვდომი გახთა, მაგრამ თავ მიუწვდომელია და ტვინ გაუგებარი ეს ციგნი ძალიან ბევრისთვის. რა არის ეს? რასასწაულია? ესე იგი, ხელი მისაწვდომი რატო გახთა თავ მიუწვდენელი? და ვერ გებულობენ. ციგნი აქვთ, გვერდზეა გადებული და ბინძურ მღვდლებს, ზოგი დაუბანელია პირდაპირ გაგებით, ამყარალებულ მღვდლებთან დადიან, რომლებიც პატრიოტიზმს ხადაგებენ, მითოლოგიურ რელიგიას ხადაგებენ, ეროვნულობას თვითონ არაქართველები და გვარ გადაკეთებულები. საქართველოში 80%-ს გვარი აქვს გადაკეთებული. და ვინ ქართველია, მან ვეღარ გავიგე მე. თქვენ თვითონ ციპოვით ამას. უბრალოდ ენა არის ქართული. პირობითად ქართული, მაგრამ ბიოლოგიურ გენეტიკურად 80%-ზე მეც სხვა წარმომავლობა აქვს, ან სომხური, ან ოსური, ან ეშმაკმა უწყისა პაჭანიკური, რა ვიცი, ყიზილბაშური, თურქული, არაბული. აა ინგლისურ ამერიკული მანდარარი და არც ფრანგული გერმანული. აი ეს ეკრემა 0 და რაღაცა, 0 რაღაცა, მეათასებები. აი ეს ხალხი რატო ასე გამეტებილად ქართველობენ და რატო ქართველობს ეკლესია? ეკლესიის დანიშნულება ქართველობა არის თუ ღმერთის გაცნობა ყველა ადამიანის გულებში, განსხვავებით ოსისა, აფხაზისა, განსხვავებით ერონებისა. აკი პავლე ციცახის რომ ელინთა და ბარბაროსების ის არის ხომ ქადაგებელი. ბერძნები ესე იგი, ჯერ იუდაველებისთვის, მერე წარმართებისთვის, ბრძენისთვისაც და ბრიყვისთვისაც. მოვალეა როგორც ბრძენის, ასე ბრიყვისა. მოვალე როგორც ბერძენისა, ასე არაბერძენისა. ელინები, არაებრაელები. ელინებს როცა იძახის პავლე, იგულისხმება არაებრაელები. ერთიც და მეორეც. რატო იძახის ამას პავლე? ამიტომ საქართველოს როცა ასეთი ისა გვაქვს ჩვენ და არიქა ისტორიებში ვიქექებით და გარგადაკეთებული კაცი როდის გახდა ქართველი და იმას რა ესაქმება საქართველოსთან, რა კავშირი გაქვს ახლა? აი, წადა გაიგე. ვინ ქართველია? აი
ვერ დავანებეთ თავი ამ ქართულ გენეტიკურ ბიოლოგიურ ქექვაჩი ჩქნას და სულ მთლად ფიზიოლოგიურად ვაქციეთ ეს ღვთაებრივი რაღაცები. აი სულ მატერიალურად ვაქციეთ ქრისტიანული ყველაფერი ხალხო. და უცნაურია რომ ოსი არის პატრიარქი რა. სათავეში დგას ოსი და ოსები გაწყვეტეს რა. და ოსმა ოსებიც ვერ შემოგვიბრუნა. აი ეს არის ტანჯვა. შეოლაშვილი არის ოსი. გენეტიკით არის ოსი. და არაფერი არ არის აქ არც აგინებელი, არც ალანძღავი, არც არ ვლაპარაკო მე ფაქტს ვიძახი. ძალიან ბევრი არიან საპატრიარქოში არა ქართველი წარმოშობისა და კითხვა ასეთი მაქვს რატომ ქართველობენ ესენი? იმიტომ რომ ქრისტიანი უნდა ქადაგებდეს ქრისტეს ღმერთს, ევანგელისტი უნდა იყოს. ევანგელიას უნდა აცნობდეს მოსახლეობას, ყველას, ბარბაროსი იქნება, არაბარბაროსი, ოსი თუ ქართველი. ტრაგიკული არის, როცა ქართველობს მართლმადებლური ეკლესია, ქართველობს და საქართველოს სახარებას ეწევა. ახარებს ყველას ქართველობას და ამიტომ არის რომ არაქართველი მოსახლეობა გულაცრუებულია მაგ ქვეყანაში საცხოვრებლად. და თუ არიან, არიან სხვა მოტივებით, ეს აზერბაიჯანული დიასპორა, სომხური და ასე შემდეგ. და უფრო უკეთესად არიან ესენი მათ. აი ვინ შემოგვეპარა მან და რატო ქართველობენ? თან არავინ არ არის ქართველი კაცო. არ არის რა ქართველი, არც გიგანაძე, არც შიოლაშვილი, არც რა ვიცი, გადახედეთ, გვარებს გადახედეთ. არ შეგვაწუხეს ესე იგი, რა ძმა ქლაპარაკი. ნუ შეგვაწუხეთ ამ ქართველობით. ვინ მაგარი ქართველია და უმტკიცოთ ერთმანეთს წარმომავლობა ჩვენი ბაგრატიონობისა და აი ამტკიცოთ ფეკალური ანალიზები ამერიკაში ვაგზავნოთ ჩვენი ანალიზები და აღმოვაჩინოთ რომ ბაგრატიონებს ჩამოვარო. ბაგრატიონები ვინ იყვნენ რო? რა ეშმაკათ მინდა ესა? და ეს ქრისტეს პატრიარქობა არ არის მათ. ეს არ არის ქრისტიანული საპატრიარქო. იმიტომ რომ ქრისტიანობასთან პატრიარქობა წინააღმდეგობაში მოდის. ეს პატერი და არქე რა мама და რა საწყისი გვაქვს ჩვენ ვერ გავიგე мама ერთია საწყისად ერთი გვყავს პატრიარქი мама ლათინური სიტყვაა ეს პატერი და არქე საწყისი ბერძნული ლათინურისა და ბერძნულის სიტყვათა ნაერთია პატრიარქია პატერი ხო აგიდან папа და мама ჩვენ რო ვიძახით ვინ არის ეს საწყისი мама ერთი мама ღმერთი мама რომელიც ერთი არის და სამსახოვნით არის ძე სულიწმიდა ღმერთი და ეს რა არის ეს ყველაფერი მოუპარეთ სატანის არ იყოს კაცო მოპარულია ყველაფერი და ეს დედა ეკლესიის გაჭირება ვერ გავიგე რა უჭირს ამ დედა ეკლესიას და ხელი რომელი დედა არის და რომელი ეკლესია რა უჭირს გამაგემინე ხალხს უჭირს სოფლებში ყველგან იქით აგია შენ დედა ეკლესია გაწუხებს როგ უჭირს ქრისტე მისა თქვა მე მიჭირსო თქვენ გიჭირთო და თქვენ თავი დირეთო აი როგორ არის დამახინჯებული ხედავთ აზროვნება ქართულ სივრცეში და ამის მიზეზი რა არის ამის მიზეზი სწორედ ის არის რომ გერქვას ქრისტიანი და არიცნობდე ქრისტეს, არიცნობდე ბიბლიას, არ მუშაობდე ამ საკითხზე. ისინი წვენ არასთან არის. ხატებთან, უტვინო ადამიანების დახატულ რაღაცებთან და ჟღვინტლიან უძლებთან, სიარული, გაბურძგნულ და აფანჩრულ აყროლებულთან და გონია სამოთხის შეგიყვანს. ძალიან ცდები. ნახეთ, мама პარლამენტს უჭირს, დედა ეკლესიასაც უჭირს. აი იმის გაჭირება მაგრა ჩანს мама პარლამენტის და ათქა ქოთქოთი და დედა ეკლესიის გაჭირებისთვის რატო არ დაერაზმა ხალხი რო უჭეს? ჰე, მიდი ახლა. სკამები ახლა იქაც გაშალონ ყრალმა დიდებლებმაც. თეთა ბიჭო, რა ქვეყანა არის ესე რო გადახედა და ეს პატარა მასშტაბით ახლა რატო ვიხილავ ამას? იცით, ქართველი რა მოსატანია ხო? განვაზოგადოთ. ეს პატარა მასშტაბი გავარცელებ და ის რაც საქართველოსში ხდება, ეს მოხდება თელ დედამიწაზე ჩვენ ერთხელ. წინასახია ეგა. გამოთაყვანების წინასახია, იმიტომ რომ ეს ქრისტიანობას ჩემულობს ეგერი. ქრისტიანობა სხვა არ ჩემულობს ესე. მე არსად არ მსმენია ვინმე ქრისტიანობდეს ისე როგორც საქართველოსში. რუსებიც არ ქრისტიანობენ. არ მსმენს რუსეთთან დედა ეკლესიას უჭერს. და დასავლეთზე აღარ არის ლაპარაკი. თუმეტეს პროტესტანტულ სივრცეში საერთოდ არ არსებობს ვინმე თქვას რაიმე დედა ეკლესიას უჭერს და რა. აი საქართველო ქრისტიანობს. გაახურებული და აწიწმატებული ქრისტიანობს. ყველა სფეროში. ეგენი აიგივებენ ქრისტეს სამღვდელოებასთან, ქრისტეს აიგივებენ შენობები, რომელიც შენობები წამოჭიმეს და ეკლესია რო დაარქვეს. ეკლესია პირდაპირ გაგები თავშესაკრებულოა. მოდი ქართულად ვილაპარაკოთ რა და არა ბერძნულად. ეკლესია ბერძნული სიტყვა არის. საკრებულო, სადაც შეკრიბავს ერთი გამოთაყვანებული ხალხს, გამოთაყვანებულებს და ბოდავს ზღაპრებს ყובה, ზღაპრების მოყარული ხალხი უსმენს ამას. და შესატყვის ზღაპრების შესატყვის რიტუალებს გაატან სახში. და ასე გამჟავებული აკოთებული მომორწმუნე სახში მიდის და დააცხრება ოჯახის წევრებს თუ რაღაცა პრობლემის წინაშე დადგა. მე ისევ გავარდება და ისევ იმყიან პარალური იმაში შევა. ამიხსენით რა ხდება აქ საქართველოში. და მოხდება თუ არა სოფლიოში ეს მასშტაბები გაიზრდება. დასავლეთში იმიტომ არ მოხდება ჯერ ამ დონეზე, დასავლეთი არ ქრისტიანობს. მაგრამ ეს წინასახედ გამოგვადგება ჩვენ როცა
ანტიქრისტეს დროს ყველა დაიწყებს ქრისტიანობას მსოფლიოში. და ზუსტად ის მოხდება, რაც დღეს პატარა მასშტაბით საქართველოში ხდება და ეს კი ჩაწერილია მსოფლიო მასშტაბის დონეზე აპოკალიფსში. მე-6-ე, მე-18-ე თავის ჩათვლით, მე-19-ე თავის ჩათვლით. აი რატომ ასეთი დიდი ყურადღება, აი ესეთ საქართველოს საქართველო როქვია, თუმცა ქათამ შეურაცხყოფა მივაყენა ხა კვერცხსადებს და ღმერთის გაჩენილია და დეტერმინირებულია გარდა სიკეთის არაფერს არ გვაძლევს. კინტლის გამოსადეგია მაგისი და თაფეხიც და რა ვიცი, ბულიონიც და კვერცხი ხო საერთოდ რა ვიცი. დიდებული რამე შექმნა ღმერთმა. ნებისმიერ დროს წამებში აკეთებ კვერცხს შეჭამდა ცოტა ამოიყორა ამ ისაც ამყარალებულ ბუნებას შენსაც არც გეკუთვნის ეს ღვთაებრივი ქათამი ღმერთმა რო გააჩინა იმის საჭმელი არამე იყოს ყველა იმ ადამიანისთვის ვინც ღმერთს არ იცნობს. არამე იყოს ყველანაირი საჭმელი ღმერთის მიერ გაჩენებული იმ ადამიანს, რომელიც იესო ქრისტეს არიცნობს და არც უნდა გაიგოს, თუ რასაც თქვლიფავ, იმისი შექმნილია. რასაც ვჭამ, თაერს უნთქავ ეს დიოტები, ისევ ღმერთის შექმნილია. და ამიტომ არის ასეთი ქეციანი ქვეყანა. ქეციანი დაულაგებელი რაღაც როგორ ეფხანება და როგორ ახარ, ცა ვევერი შვენებ. მოუსვენარი ერი ქეციან ერად იქცა ქართველი და დასკვნას ვერაკეთებს ვერავინ. ხომ არ ჯობია, წინადადება მაქვს ესეთი. ცოტა ხნით მორატორიუმი გამოაცხადოთ. ხელი ავიღოთ რელიგიაზე. ყველა მღვდლები გაუშვათ ერთწლიან შვებულებაში. და ნახოთ რა მოხდება. ხუმრობის გარეშე ვიძახი ამას თუ ვინმე შეისმენს. მორატორიუმი ხო ყველა ბერზე ცხადდება თქვა იმაზე, ამაზე, კაცის ყლაზე, იმაზე. ეს მორატორი ლათინური სიტყვა. ზეგი, გამოაცხადოთ ერთწლიანი. მოდი ერთი წლით მოსახლეობამ შეაჩეროს რელიგიასთან ურთიერთობა. და საკამარისი იქნება სახლში ბიბლია წაიკითხოს და ოჯახის წევრები თუ გინდა იკითხე და ისავლე და ილოცე შენთვის კაცო. საუბრე. ჩავატაროთ ეს ცდა. პატარა დონეზე ვინც ეს გააკეთა, ყველაფერი კარგად მოაწყო. ვინც მოშორდა მაგას, მორატორიუმი ვინც გამოაცხადა კი არა, საერთოდ ატაშოლი მისცა. ხო მოშორდა ესე იგი, ატაშოლი განშორება, მოშორება არის. აი ვინც ეს მოახდინა, ხო მოაწესრიგა თელერიგი რაღაცეები. აბა მითხარით, მართლმადიდებლობაზე მოშორებული ხალხი უფრო ჯანსაღი ოჯახია. ისე რომ არც მინდა ჩამოვლა ვიდრე მართლმადიდებლებთან შერგული. ესე მოსახლეობის 90% თუ მთელი ოჯახით არ არიან, არ არსებობს ქართული ოჯახი გამონაკლისების გარდა თითო წევრი მაინც გვდელთან დადიოდეს რა. მოდი ერთხელ არ გაამართლა ამ ყაყალმა 30 წელი ხო? მოდი ახლა ერთი წელით 2020 წელი გამოაცხადოთ არარელიგიურ წლად. აღარ ვიაროთ მოგდლებთან, აღარც ახსარება გვინდა, აღარც მარხვები გვინდა. არ მოგივათ არაფერი რა, არა რა, არ არსებობს რა. არ შეიძლება ხალხო ეს გამოაცხადოთ ესა. მორატო არ გვინდა რა, დავიღალეთ რა ამ შამდელოებისგან და აკოთა რა ყველაფერი სიტუაცია. ეროვნული რაღაცეების ის არის მისტიკური გახვეული და არაფერი კარგი რო არ მოქვს საქართველოში, ვერ ხედავთ კაცო. ტერიტორიებიც აღარა გვაქვს, მოსახლეობა გაქცეულია, არის ფინანსური პრობლემები, ციხეებში ხალხია ოხრად, არის გაჭირვებები, არის ქურდობა, არის ბოზობა, არის თამაშობები. თამაშობებია რა, 14 მილიარდი შედის ამ რაღაცა კაზინოებისგან, ჩამონათვალიან 10 ბიზნესის არის, მაგრამ 5 არის ეს კაზინო. ხალხო, შევწყვეტოთ რა მგვდელებთან სიარული. დავაშვენოთ ეს მგვდელებიც კაცო, ჩვენგან დაიშვენონ. ხელში მაგათაც ამოუვიდეთ, მე მგონი, მეტყობა, ფული და ის მაინც ეკნებათ. აფინანსებს მაინც ეს თავრობა. ყოველ წელსაც გადაუგდებს 25-დან 50 მილიონს და ისე ვისაც კერძოთ უნდა ყავდეს ეს თვითმყოფელი სახში სახელმწიფო დონეზე ჩამოშორდეთ რა ამას ინდივიდუალურად დაიტოვე ინდივიდუალური არ არის პრობლემა სახელმწიფო რანგში რატო არის აყვანილი ესე და ცთარო ჩავატარო და არაფერი არ ხდება ხოლმე ისეთი რა აინც არ მუშაობთ მაინც მგვდელი არაფერს არ გაძლევს გატყავებს კუდამდე აი რა სარგებელი აქვს მრევლო მღვდელთან როდა იმას სარგებელია გასუქთა კარგად არის ტკბილად არის ზარებს ურაკუნებს ბიზნესი აქვს რა ვიცი მანქანები ყავს ცოლიც გულაობს შვილებიც გულაობს აი შენ რა სარგებელი გაქვს ვერაფრით ვერ გავიგე შენ რატო დადიხარ ამ ყიამყრალთან რამ გამოგაშტერა ამიტომ მოდი ეს 2020 წელი გარკვეული ოჯახის წევრებმა გამოვაცხადოთ მორატორიუმად აღარ დავდივართ მღვდელთან შედეგები ვნახოთ თუ წუდად წავიდა შედეგები კი ბატონო გააგრძელეთ ისევ დამაბრალეთ მე ყავი გამაძრეთ. ერთი წლის მერე შევხვდეთ ასე და ნახოთ რა იქნება ამისი. ამით იცით რამ ხელამ მოგებას ვნახავთ ჩვენ. ჯერ ერთი დავისვენებთ კაცო რა, ამ ზღაპრებისგან, ამ შიშებისგან, ამ გაუთავებელი ხატომანიისაგან, ამ გაუთავებელი რაღაც წელწადში ორჯერ იმაზე იფიქრე ხოლმე რა ჭამო, რა ჭამო, რომელია ნაკურთხი, რომელია უკურთხი და კუთრებს რა ვაჭამოთ. საგიჟეს რატო დაემსგავსა საქართველო. იმიტომ ეს ყიამყრალური აი ეს რელიგია გაფართოვდა მაგ ტერიტორიაზე. და გეუბნები სოფლეში ნომერ პირველ ადგილზე ვართ რა. ხალხო ქვეყანა არ არის ასეთი რა. აი ასეთი გამოთაყვანებული. ერთი წელი არაფერი არ იქნება, ახლა გამოვაცხადოთ, კიდევ ვიმეორებ,
მორატორიუმი. აღარ იაროთ მღვდელთან. ხო არ დადიოდა კაცო თქვენი мама პაპანი არასოდეს არ დადიოდა, მთელი 70 წელი ისე იყო, მღვდელი სად იყო არავინ არ იცოდა. არ დაქცეულა ქვეყანა. არ დაქცეულა ხალხო ქვეყანა პირიქით. ეხლა არის დაქცეული ქვეყანა. იმიტომ რომ რისხანებს ღმერთი რა რომ აი ეს დამახინჯება ხდება ქრისტიანული რწმენისა და სიყვარულისა. მის ადგილზე არის ეროვნული მღვდლები ხალხო ეს არ არის სწორე რა. ეროვნება ხალხო კერპია კერპთაყვანის ცემლობის მექა არის. კერპია თითეული მღვდელი. აგერ პეტრეცაავა აი მრევლი ტირის იჩონჩება ხალხო არ გამაგიჟოთ რა. იესო ქრისტეს ტირი რო ნახა ავი თქვენ თავზე იტირეთ. პეტრეცაავამ დატოვა და არიქა რას იჩონჩებოდა ის ხალი პეტრეცაავა რა თუ გიყვარს ა დახორწინდი იმაზე. რა ღმერთი წავიდა ღმერთი არ არის? რო გონია იცი რა არის? აი ეს არის ღმერთი. პეტრეცაავა არის ხოლმე ქრისტიანი? რა ხდება ხალხო საითკენ წავედით ჩვენ? დავანებოთ რა თავი რა ის ავათ არის ის ხალხი ვინც ტიროდა. დამთავრდა იმათთვის ღმერთი აღარ არსებობს. პეტრე ცავა ყოფილა ღმერთი. გაგიჟდები პირდაპირ რა. და თქვენ წარმოიდგენთ შულაშუზე რა მოხდება. აი ჩონჩვა მე რე ნახეთ. მანდ იქნება ერთკვირიანი გლოვა. ეს რელიგიური სტალინი დიქტატორი. ერი ხა ესა ბიჭო კულტურული ერი ვართო. ესაა განათლებული ერი, სირცხვილი და თავისი მოჭრა. თელი ის გმირები ვისენც ესენი აღმერთებენ, ისენი არ დაგვცინებენ ქართველი ძველი ისენი. ე რამ გამოგათაყვანათ ხახლო? გვეტყვიან ისენი შუა საუკუნეებში ჩვენ არ ვიყავით ასე გამოთაყვანებული და თქვენ ამ 21 საუკუნეში ინტერნეტ სივრცეებში ევროპაში ნამოგი რამ გამოგათაყვანათ გვეტყვის დავით აღმაშენებელი, შოთა რუსთაველი, ბარათაშვილი. არ გვეტყვის ილია ჭავჭავაძე რამ გამოგათაყვანათ ხახლო? ილია რომელიც ხრიდა ეკლესიას, ვაჟა რომელიც ხრიდა ეკლესიას, ყველა მწერალი, ყველა პოეტი, რუსთაველი რომელიც აი პირშავათ იყო ეკლესიასთან და ამიტომ გადაამთიქსიქითეს, გადააგდეს, მოიშორეს, უძახეს გამრყნელი და ეხლა ეს უნამუსოები რომ წმინდანებად დამიურნეს, ამ უნამუსოებმა გიჟი რომ გააწმინდავეს, გაბრიელა გიჟად იყო გამოცხადებული შეულაშვის რომ ხახლო არ ვიცი რა ხანდახან ენამები მის რო ლაპარაკობ რო დაუკვირდები რა. სიტყვაც არ არის გადმოცე. აი ინდენეთ ყიამყრალური მდგომარეობაა საქართველოში. ამიტომ მოწოდება ძალიან გულისხმიერი და სიყვარულით გამსჯავრდები. 2020 წელი გამოაცხადოთ მორატორიუმის წელად და არაფერი არ მოგივათ გარდა სიკეთისა. ყველა ოჯახში ღმერთის მადლი დაივანებს. არ გჭირდებათ ხალხო ეგა. ამიტომ მართლაც გულწრფელად ვიზახი ეხლა. რომ ერთი წლით მორატორიუმი მართლა მაგარი რამე იქნება რა. ამერთო იქნება ის ამუშავდეს. როგორ შიში გაბატონებულა საქართველოსში. დედა რა შიში არის? ეს ფაშისტურ, კომუნისტურ შიზე მაგარი შიში დაუთესიათ ამ შამღდელოებას და ყიამყრალურ დაწესებულებას, რომელიც როგორ დაუმონები ეს ქართველები. ეს ის ქართველები ჩემთვის უკვე აღარ ქართველობს ეს ისტორია. ეს რამ შიშარა ერი ყოფილა. მათ მაგარი შიში აქვს, აი არ დაკარგონ ქართველობა. და სულ სწრო კარგავენ. აი ეს არენ და აი დარდებათ. ქართველობით კი არ შეხვალ 6-ში. მხოლოდ იმით შეხვალ ქრისტეს მითითებით, თუ შენ დაბადებული და მიღებული გაქვს ის, რაც ღმერთმა თქვა, მიღებული გამომსყიდველი. როგორ შენი მხსნელი. მაგით გადარჩები. სულ ერთია ვინახარ ეროვნებით და ქართველობით შენ ვერასოდეს ვერ მიხვალ ღმერთთან. არც ქართველს გაიკარებს ღმერთი, არც სომეხს, არც აზერბაიჯანს, არც ინგლისელს. ის გაიკარებს გამოსყიდულ, დაბადებულ ძეში, ვინც გარდაიცვალა. აი იმას აღადგენს და მიიღებს мама. ესე იგი, ძე, ვინც მიუყვანს, იმას მიიღებს мама. და როგორ მიგვიყვანს ძე? ეს კი აგერ ნათლად არის დაალაგებული. ამიტომ ქართველობით ვერან ვერ მივა მამასთან. ვერც ინგლისელობით. გამორიცხეთ ეგა. სრულიად ახალი ის დადო ქრისტემ. სრულიად ახალი ადამიანი. ახლა ზეციური. პირველი მიციური. მიწიდან აღებული ადამი ღმერთს დაშორებული და აქედან ცოდვის შედეგად ღმერთს როგორც მოშორებული მკვდარი ესე იგი იესოსთან აღმდგარი და სრულიად სხვა ადამიანი ესე იგი შეეული აბსოლუტურად არამიწიერი და შესაბამისად არამიწიერი შეეულით შემოსილი ადამიანს ჭირდება არამიწიერი ცადა დედამიწა არამედ სხვანაირი რომელშიც ის მოვლენები ფიზიკური მოვლენები არ იქნება როგორც ახლა არის. არც მზე იქნება, იქ არც ვარსკვლავები. ასია ზუნწად აღწერილი აპოკალიფსის მოლოწიქში. ახალი ცა და ახალი დედამიწა. სადაც მზე არ იქნება. არ იქნება ბოროტება, არ იქნება სატანა, არ იქნება დაავადება, არ იქნება გარდაცვალება. გაცვლა აღარ იქნება. იქნება მარადისობა.
იქნება ნეტარება. და ამის რაღაც გაელვება იყო თითოეული ციკული სიმაში, განსაკუთრებით პავლესი. რაღაცა ნახა, განიცადა, ასევე იოანემ კონსულზე, მოწაფემ ქრისტესი, პროფესიით მეთევზე, უწიგნურმა, გაუნათლებელმა რამხელა რაღაცები დააწერინა ღმერთმა. აი რა შეუძლია ღმერთს? ღმერთ შეუძლია დებილი ჭკვიანად აქციოს და ჭკვიანი გამოათაყვანოს. ესეც მათი ბრალია, გადასცა გაუღმართებისათვისო, რომელთა პირველი თავის მე-19 მუხლიდან რო იწყება 31-ის ჩათვლით და გახურდა ქალი ქალის მიმართ, კაცი კაცის მიმართ. რატო? იმიტომ რომ აი ეს დიადის სახე ღმერთისა მათ შებღალეს რითი? ადამიანის სახით, ცხოველის, ფრინველის, მღოღავის, ხედავთ, ამით შეურაცხყოფა მიაყენეს. აი ეს არ ხდება. და ჩვენ ნელ-ნელა ნახეთ, რატო მოგზაურობთ ასე ძველიდან ახალ აღთქმაში? იმიტომ რომ ერთი ღმერთია ყველგან. ერთია ის, რაც არის ძველ აღთქმაში, ის არის ახალ აღთქმაში. ახალ აღთქმაში განსხეულებულია, ძველ აღთქმაში თეოფანის სახით არის. და სწორედ მაგიტომ არის, რომ კიდე ერთი შეგონება იერუსალიმის მეფის პირით, აი იერუსალიმის მეფე იყო სოლომონი და ეს მქადაგებელი ეკლესია, მაგას გულისხმობს ბერძნულად, კოჰელეტი ებრაულად, მოლაპარაკე, ელაპარაკება ადამიანებს. მზის ქვეშეთში მოლაპარაკე, მზის ქვეშეთში ხალხს ელაპარაკება საზრისზე და ეუბნება, თუ საზრისის ზებაში სხვადასხვა ოფერების ფორმებში დარბიხართ, თქვენ ამაოს გარჯას ეწევით და ქარის დევნა არის ესო. და ბოლოს ამთავრებს სწორედ აი საზრისის ეგერებაზე რო ლაპარაკი. ესე იგი, ძველ აღთქმაში ჩვენ ევანგელიზაციის კონტურებს ვეხებით, რომელიც მთლიანად ამოიზრდება ახალ აღთქმაში. აქაც არის ევანგელია, უფრო მეტ ედემის ბაღში. ეს პირველი ევანგელიის ფრაზები გაისმის ედემის ბაღში. მესამე თავის მე-15 და მე-16 მუხლები დაბადების წიგნი გულისხმება. დედაკაცის თესლისაგან ნახეთ, როგორ მტრება ერთმანეთზე, რომ მტრობა რო ექნებათ და ძლებს თავს გაუჭეჭხავს, ის ქუსლს დაუკესლავს. აი ეგ არის ევანგელია, ახალი სასხალულო ამბავი, რომელიც განხორციელება მოხდა იქიდან ედემის ბაღიდან სადღაც 6000 წლის თავზე და მაქსიმუმ 10000 წელი. აჰა, ეს არ დედამიწის ისტორია, ეს არის და არ არის 4 მილიარდი. აი რატომ მეტი ყურადღება იყო მორწმუნე, შენ უნდა გაარკვიო შენი მდგომარეობა ამ სამყაროში, მიკრო და მაკრო სამყაროში და დაიწყო ღმერთის ძიება და ნუ ხარ შეშინებული. ნუ გონია რომ ღვდლით შეხვალ სამოთხე, როგორც ის ქალი ჩონჩებოდა და დაამთავრდა პეტრე აღარ არის იქა, დაამთავრა. ხა პეტრე ხო არ არის ახლა საქართველოს მართლმადებელი, პეტრე არაფერი არ არის, მაგ არის შიოლაშვილი. თუ შიოლაშვილის პატივს ცემ, შიოლაშვილმა ბრძანა ის გადააგდეთ, გადააგდეს. ესე იგი შიოლაშვილი არის და შენ პეტრეზე დედი ხარ, ცალას. არა, ყველას თავისი კერპი ყოლია უბანუბან ჩამორიგებული და ყველაზე კერზე კერპი არის შიოლაშვილი. სად არის მათ ქრისტე? თითქოს ქრისტეს მატარებელი პეტრე იყოს. პეტრე ცავაზია ლაპარაკი, თორე ის ბიბლიური პეტრე, კაი სიტყვა და კაი შინაარსი და კაი რაღაც არის. სიმონი ერქვა და ღმერთმა დაარქვა კიფა. პეტრე ხო? პეტროს კიფა, კლდე, ქვა. უბრალოდ ქვა. კლდე თვითონ ესო იყო. და ამ კლდეზე ავაშენებ ამ ქვას პატარას, აი შენ აშენდები ჩემი მასზე. და უკუღმაროა გაგებული კათოლიკებს. ხანდახან ცულის იმის დამიხედვით როგორია ამ პიროვნების მიმართება ღმერთთან და სახელებსაც სიმონ, სიმონ მერე პეტრესეუნება. სიმონი მოსმენას ნიშნავს. ქვა და ის რო უწოდა ატყობა ხასიათი ქონდა რაღაც ესე კრემენ, აი კერკეტი. და ეს ახლა ცავად გავიდა და დაამთავრდა. იქ ღმერთი აღარ არის უკვე ზუგდიდში. ღმერთი ყოველთვის არის. ადამიანები ზურგს აქცევენ იმას, რომ ღმერთი იყო, არის და იქნება. აწდა მარადის უკუნისი, უკუნისამდე ამინ. ღმერთი იყო, როცა არ იყო ხილული სამყარო. ასე იწყება ბიბლიის პირველი წიგნის პირველი მუხლი, პირველი თავი. თავდაპირველად ღმერთმა ცადა დედამიწა შექმნა. თავდაპირველად ბერეშით, в начале, დასაწყისში. ესე იგი, დროისა და სივრცის მიღმა არის არსება და ვერ გავჩავახციეთ როგორია, იმიტომ რომ არავის ღმერთი არ უნახია. მამის წიაღში მყოფმა იესომ განაცხადა. მაგრამ ისეთი კი არ არის აბსოლუტურად, როგორც მან ადამიანის სხეული აიღო. ეს ადამიანთან დაახლოვდა ამ ფორმით, რომელიც ფორმად ჩვენთვის მისაღებია. მაგრამ საკუთრივ ღმერთი როგორია, ეს არავის არ უხილავს, ეგ ნამდვილია. წინააღმდეგობა არ არის აქ. შეიძლება შენ ღმერთი გამოსახო, მაშინ ის ღმერთი აღარ იქნება. ის არის დაუსაბამო და ზღვარი არ აქვს. ჩვენ ზღვარი გვაქვს, ჩვენ ქმნილება ვართ. ქმნილება ყოველთვის არის შემოსაზღვრული. აი ეს უქმნელი, თავის თავში არსებული და გამოვლინებელი ღმერთს ქართულად რო უწოდებთ,
ის დაუსაბამოა, როგორ შეიძლება ის მოაქციო ჩარჩოში? მხოლოდ და მხოლოდ ის დოქტრინა, რომელიც არის გამოსყიდვის დოქტრინა და სამება მიტომ არის დაშვებული, აი ნახეთ ღმერთი როგორ ახდენს იმას, რომ ერთი ღმერთის სამი სახე ერთ სახეში განკაცდა, ჩვენი ფორმა მიიღო და ესე მოვიდა ჩვენთან, ჩვენეული გახდა და განსხვავება იმით, რომ ის სუფთა წმინდა იყო, მართლაც აზრები, ფიქრი და აზრები სუფთა ქონდა. ჩვენ მორალურად შეიძლება იურდიულად წესიერი ვიყოთ, მაგრამ ფიქრები რომ მამაძაღლური გვაქვს, სიზმრები, ფიქრები მოდის ხარ, გინდა არ გინდა, უნებურად ისეთ სულებური ფიქრი მოდის, მერე იმაში ხარ, რა გჭირეს, რა ჯანდაბაა ესა? და ამას ვერ ვძვით სულ მუდამ. ეს ბრძოლა კარგად არის ახსნილი რომელთა წერილის მე7 თავში. ამიტომ ნუ რა ვის ნუ ეგონება, რომ ბიბლიური რწმენის გარეშე ის ჩათვლის თავს, რომ მორწმუნე არის. რააზე ვაფუძნებთ რწმენას? რა არის რწმენა? როგორ ეხება ზებუნებრივი ჩემ იმას და რა ხდება გაცოცხლება ჩემში? ეს საიდუმლოება, ეს სასწაულია. სწორედ ამის განცხადება არის ევანგელია, ევანგელიორს რას ნიშნავს და რა არის ეს, როგორ ხდება, აი რანაირად შემოაღწია ჩემში სული წმინდამ და შეეხო ჩემ იმას და შეპირისპირება მოხდა და დაბადების სახით ჩვენ უკვე ناقოფებით შესატყვისი გვაქვს. და აქვე ხდება ეს. თუ ეს არ არის, მაშინ ქრისტიანობა იგივე რელიგია, როგორც სხვა რელიგიები და არანაირი უპირატესობა არ აქვს. და შესაბამისად, ასე რომ გებულობენ სხვა რელიგიის ლიდერები და წარმომადგენლები, ქრისტიანობას არ მიიჩნევენ რაღაც ისეთი აღმატებულ რელიგიად. პირიქით იძახიან, რომ მუსულმანო უფრო ძლიერია, ბუდიზმი აგან ახეთ რა არის. იმიტომ რომ თვით ქრისტიანებმა შებღალეს აი სახე და შინაარსი, ინგლისურად იმიჯი, ქრისტესი, და ამით რისხვა დაიტეხეს ქრისტიანულ სამყაროს აქ რისხვა. უფრო მეტად ახლა ქრისტიანულ სამყაროზე მრისხანებს ღმერთთან, ნახეთ რა ალიაქოთია ევროპა, ამერიკა, შემოუსია და შემოუსია სხვა წარმართი ქვეყნებიდან მოსახლეობა, პაკისტანი, ინდოეთი, ჩინეთი, ერაყი, რუსეთი, შემოუსია ევროპა, ამერიკას. გაათახსირა ევროპა სოციალური, ფეკალური სუნის ქვეშ დადგა. ყარს ყველანაირი გაგებით და ამას ვერავინ ვერ მოწესრიგებს. ადამიანს მოწესრიგება არ შეუძლია, ადამიანს არევა შეუძლია. તો ენტროპია უნივერსალური კანონია, ყველა ყოფერების ყველა ფორმას ეხება. ეხება ცოლქმრულ ურთიერთობას, არ ეხება სულს, სულიერებას, ახალდაბადებულს არ ეხება ენტროპია. დანარჩენს ყველაფერს, რაც მატერიალური ყველაფერს ეხება. და მარადიული მეგობრობა არ არსებობს. გამორიცხულია. მარადიული ცოლქმრულობა არ არსებობს, ის ჩვევაში გადართულია იურიდიული კანონით. ძალიან ბევრს იურიდიული კანონი აიძულებს დიდხანს დარჩეს ცოლქმარი ერთად, თორე ისე დიდხანი ერთმანეთს დაშორდებენ. თუმცა ესეც ჰუმანური კანონებით უკვე ესეც ფეხებზე კიდია და ოჯახებიც გაყლი გამოყრილები არიან. რამდენიც გნებათ. არაფათ მიაჩნდათ უკვე იურიდიული ისე. ისე გადააკეთეს ყველაფერი, ქალებს უფლებებს იცავენ ბავშვებისას და ცოლისას და ქმრისას და პრიჩინებია ხო, მიზეზები არის, ცოლი უფლებების დამცველი, იმ წუთშივე თუ ხმა აუწია ქმარმა და არეკავს, იცი რა არის, უფლებები ლახება, ჩემ მიყვირეს ქმარი და დააყენებს საკეთს განქორწინებას. მოძებნა საბაბი. აი ეს მდგომარეობა შეადგენდელი პლანეტა. ასე რომ რაც დრო გავა, უფრო და უფრო სიტუაცია უფრო აკოტდება, ამყარალდება. და დიდი ამკოტებელი და ამყარალებელი შემოვა მერე ანტიქრისტე და მოჩვენებითად. ამ აკოტებულ, ამყარებულ პლანეტას გაასაღებს როგორც ქრისტიანულს. ამ მაგიდას უმზადებენ, ანტიქრისტეს უმზადებს მაგიდას თავისი ბეყე ხალხით, მართლმადებლობა კათოლიციზმ და პროტესტანტების ნაირსახეობები. აი ესე მივიქანებით ჩვენ კატასტროფისკენ და აპოკალიფსისაკენ. მაგრამ იმედი დაბადებულ ქრისტიანებს აქვთ იმისი, რომ ამას არ მოესწრება. არ მოესწრებიან ქრისტიანები, არ დაესწრებიან ამ აკოტებულ სიტუაციას. ისინი ღმერთის მიერ მიტაცებულ, ატაცებულ იქნებიან და ის ნომინალური ქრისტიანები მაშინ კი თნებს დაიბურტყნიან. და საინტერესო იქნება, რამდენი იქნება ატაცებული საქართველოდან ქართველი. ეს მარტო მე გაიგება. რა თქმა უნდა, ცოტანი იქნება, მაგრამ იქნება. უდრეს უმრავლესობა დარჩება ამ ქოთებლებთან და ანტიქრისტეს როგორც ქრისტეს მიიღებენ და უბედურებას დაიტეხავენ თავზე. თუ ინმეს გამოფხიზლება მოუნდება იმ დროს, ყველანაირად დევნა შევიწრებული იქნება. ეს სხვაგვარი. მაგრამ ეს ქართველს კი გაუნა მშიშარა. ქართველი არის კურდღელი ერი. საქმეზე ემოციურია და იმიტომ. ემოციური კაცი არის მოჩვენებითად ვაშკაცი, მაგრამ შიშარა არსით. თორე არასოდეს ვაშკაცი ემოციური არ არის. არ ყვირის, არ წყრიალებს, აი ამას ვიზამთ, იმას ვიზამთ. აი გამსახურდია, როგორ შეეშინდა მე. შიშარა კაცი ყვირის, ჭაჭყანებს, ემოციურია და კისერსაც მოიტეხავს. ნათლი მომავალში თუ ფილმი გაქვს და ნანახი,
კარგად წარმოაჩენს მარლინ ბრანდო თავის პერსონას, ვიტო კორლეონეს. აი ეს ყველა საუბარში წყნარი გაწონასწორებულია. იგივე არის მაიკლი. როცა მაიკლის მერე მისი ძმისშვილი ამოდის ასპარეზზე და ძალიან ემოციურია, ესე უნება, ეს არ არის სწორე. და საერთოდ ამბობს ესეთ რამეს იქ მამისგან რა ვისწავლე უცი? შეეცადე, იფიქრო ისე როგორც შენ ირგვლივ ხალხი ფიქრობსო. ხდრა გური სიბძნე უთხრა. პრობლემა მართლა ჩვენ ის არის, რომ ჩვენ ხშირად არ ფიქრობთ ისე როგორც გარემო ჩვენს ირგვლივ გვარტყია ვიღაცები. რათა კარგად გავიგოთ და ჩვენ ჩვენი ფიქრს ვახვევ სხვა ადამიანებს. ეს კომპლექსი წვევს. ამიტომ ეს შიში, რომელიც ესე არის და გარეგნულად ჩანს, თვითონ აგარები ვართ. ერთი ნახავ, დევნა რო დაიწყება, რომელი ამდენ ქართველი დარჩება ქრისტიანი. ეხლაც თუ დაიწყოს დევნა, თქონია თქვენ ქრისტიანი იქნება. ეხლა ეს ჰუმანური ის არის გავრცელებული და ჭიტინობენ ეს ფოტო კორესპონდენტები, ეს ჟურნალისტები დაძდევენ და ხმას ვერა უწევ ვერავის, იცი და ყვინჩილობს ნათელაშვილები პოლიტიკაში ბურჯანაძე. მოყვინჩილო, ეს ის ხალხი არ არის, მუთაქებივით რო იჯდნენ. ეს დუმილის ბიჭები არის ყოწყარილობის სასახლეში მოსკოვში, რო საქართველოს დელეგაცია დუმილის ბიჭები რო იყო 9 აპრილის მერე. კაცისთვის ხმა არ მოუღია. მათ რიცხვში აკაკი ბაქრაძეც ხმა არ მოუღია. რა დღეში იყო მიტინგებზე? აი ესეთი არის ეს რომანტიკული ემოციური ერი, რომელსაც ქართველი კიდე ბაქიბუქობს. იტყლაჭება, რაც არ არის, უნდა იყოს ის. ჯერ არ სატარებს თავში და არ არის რეალობას. მამის მიზეზი სწორედ ის არის, რომ ვითომ ქრისტე მევიღეთ და დარჩით წარმართები, შიშრები და ლაჩრები და ვასაღებ თავს გმირებად. ამიტომ მაშინ გავაშკაცდება ადამიანი, როცა ქრისტეს მიიღებს. პეტრე მაშინ გავაშკაცდა, როცა აღდგარი იესო ქრისტე ნახა. მანამდე ყურდღელებით იყო კლდეკაცი, რომელიც ხმალსაც ამოიღებს. ქრისტეს გვერდზე რო დგეხარ, ვაშკაცი იქნები. გასოთ, იძრო ხანჯალი და ყური ჩამოათრა მალქოს, მაგრამ იქ ქრისტე იდგა. და ქრისტემ თქვა: "ჩააგე გარკაში მახვილი და გაუნთელა ყული მონას მალქოს რო ერქვა ხომ?" და მერე ეს კაცი რო ქრისტე რო დაიჭირეს, ესეც ლაჩრის იმაში გადავიდა მდგომარეობაში და სამჯერ იესო ქრისტე ტყავის გადარჩენისათვის გაყიდა და არ იცოდა რომ ქრისტეს მიღების მერე ისევ ამ ტყავს ღმერთ შეწირავდა და დაადასტურებდა სიყვალოს ქრისტეს როცა მან ჯვარცმის დროს თავდაყირა ინება დაკიდება არავარღირსი ქრისტესიო. აი ასე ამამაცებს ქრისტე ადამიანებს და მაგის გარეშე არ მითხრა თუ მე მამაცია. ემოცია მოგატყობს და გონია ვაშკაცი ხარ. საბჭოთა კავშირში ეს გულდედალა ხალხს ყველას ვიცნობ მე. ნათელაშვილი საბჭოთა კავშირში იყო. რაღაც არ მახსოვს ეგ რომ მიტინგებზე გამოდიოდეს ან რომელიღაცა რეზო ამაშუკელი და ესე. მე არ მახსოვს ეგა. კოლაფსი რომ მოხდა და ყველა დასწრებაზე როარ და ყველა გულადია, ყველა ჭკვიანია, ყველა მაგარია. თურმე არავის შიში არ ქონია რუსეთის, არავის სტალინის შიში არ ქონია. ეს ყურდღლები ესენ. რას ქვია შიში არ იყო? იცით რა შიში იყო? ხო გითხარით ერთხელ ჩემმა მეზობელმა რა მითხრა, ტუალეტში გაზეთი რო გადავშალე სტალინის სურათი, გადამიარა კუჩში გასულა, მო გულწრფელად მითხრა, მართლა ესეთი იყო. ვინ გაბედავდა და სურათი რამე სტალინის სურათი, მეზობელი კი ჩივლებდა, რა შეიტანა და გამოისვა უკან სტალინიო. ესეთი დანოსები იყო. მაგდროს ახლა საქართველოს ვინმე გაბედავდა და ისეთ რამეს გააკეთებდა? ეს რა ყვინჩილა ერი ყოფილა ისე? არ მოყვინჩილდნენ? ყველა მაგარია, იქ ცავაც მაგარია, არ ადღე არაფერს არის შინია. თუ ძმა ხარ ერთი, რა არ გეშინია? ის ახარ რკინა? რატო გვატყუებ? იმიტომ რომ ილუზია შემოვიდა იმისა, რომ ევროპა გიყურებს, ამერიკა, საერთშოებია, ფეისბუკია, არი ხა აწეხავს ეოკობას, არი ხა გვიშველია, უფლებები ირღვევა. დღეს ეს არის დაშვებული. და ამ დაშვებამ ყველა ტილიანი გაამამაცა. აი რომ მოვა ანტიქრისტე, აღწერილია იმაში, აბა მამაცები ვინ შეხვდება? გარგით ერთი რა. თუ ღმერთი ჩვენთან არ არის, ისე მამაცებს როგორ წარმოაჩენ? როგორ ის პირველ საუკუნის ქრისტიანები 300 წელი რო კოცონზეზე წვავდნენ და ისინი ახირებულები კი არ იყვნენ. ისინი ღმერთთან იყვნენ. ასლაპარაკოთ. იდეის გულისთვის ვერ გაიკრები. აღმდგარი იესო ქრისტე ყველა მიხილა და ქრისტიანობა არის აღმდგარი იესო ქრისტეს ქადაგება და ქრისტიანობა არის სიკვდილზე დამარცხების ქადაგება. აღდგომის ქადაგება არის. აი რა არის დღეს პარალიზებული მსოფლიოში. და ამაზე აღარც ლაპარაკობენ. ამიტომ ქრისტეს ღვთიური ბუნება ჩააქრეს და წამოწიეს ადამიანური ბუნება და ეს იყო ადამიანი, რომელიც კარგი ადამიანი იყო, რელიგიური ფუძემდებელი და ახალი რელიგიის დამფუძნებელი. და ასე იქცა ქრისტიანობა მსოფლიოში, მუჰამედს გაუთანაბრებს რა გაგებით, რომ მუჰამედი ადამიანი იყო, ქრისტეც ადამიანი იყო. როგორც გითხარით, აზრიურად არის გაყოფილი. მაგრამ გადაცალა იმ აზრმა, რომელიც აღიარებს, რომ ქრისტე იყო ადამიანი. და თვით საქართველოს არის. არ მალავს ერთ-ერთი
დენომინაციის წარმომადგენელი საქართველოში, ვითომ ევანგელისტური რო ქვია, მალხაზ სონგულაშვილი და მისი მოადგილე თუ ამჟამად უკვე მისი პასტორი ქალი რუსუდან გოცირიძე. მათ ქრისტე ღმერთად არ მიაჩნიათ. ჰუმანისტია, ადამიანია, კარგი ადამიანი, ცდებიან. ამაზე ატარებს დოსტოევსკი და ტოლსტოი იყო და საერთოდ არამარ რენანი და ასე შემდეგ. ნახეთ, სატანამ ესეთი შემოიტანა და თუ ქართულ სივრცეში ქრისტეს არ აღიარებენ ისე როგორც რენანი და ისენი, ეს არ ნიშნავს არაფერს. ფორმალურად აღიარებენ რომ ღმერთი იყო იესო ქრისტე, საქმეებით არა ჩანს ეგა. და ამიტომ არის რომ უფრო მეტი პატივისცემა შიოლაშვილს აქვს, მღვდლებს აქვს, წმინდა მამებს აქვს, მარიამს აქვს, ქრისტეზე კი არავინ არაფერი არ წს. რამეთუ არც კითხულობენ, არც რომელთა წერილის გამოკვლევები მიდის, გამოკვლეული წერილები ძარი თარგმნება უცხოედან ქართულ ენაზე, შენ თუ არ თავიგა გამხმარი სხვა სხვა კარგი აქვს თავი აქვს, იმის წიგნები მაინც თარგმნი ედალოცვილო. არა, სექტანტებად თითულება ყველა ის, ვინც მართმადებელი არ არის. რა თქმა უნდა, მე სექტანტი ვარ მაგათი გაგებით, თითქოს ახლა საგინებელი სიტყვა იყოს. დიახ, სექტანტი ვარ, შენგან გამოყოფილი. სექტა ნიშნავს გამოყოფას. გამოვიყე მე ყველაფერ სიბინძურეს, რაც ქართული ქვია და რაც მართმადებლური ქვია. და მართ სექტია ვარ ამხრივ. სოციალურ თვალსაზრისით, ეროვნული თვალსაზრისითაც გამოყოფილი ვარ. არ მინდა ესეთი ქართველები იყოს, როგორც მანდარიანი, პარლამენტის იმაში არის თაკომბალების ერთიანობა რო არის. ვარ გადაკეთებული ქართველების მოკლედ სიცილა გაწდა. ბებია ჩემის თქმის არ იყოს. არ გვინდა რა ეს გარ გადაკეთებული ქართველები გაგვიჭირეს ამ ქართველობით. თუ ქრისტიანებო, ქვია ჩვენ ქრისტიანები ვიყოთ. არ გვინდა გვარით ერთმანეთს თავი მოვაწონოთ, ისე თავადის არის, ისე აზნაურია, ისე იმას მამულები გამოართვეს. არ გვინდა ეს ხალხო. სირცხვილია, გაწოდებოდეს ქრისტიანი და შენ გვარებს უპირატესობას ანიჭებ და ისტორიას, ქართველობას, ენას და ესა თქვა იესო ქრისტე. ებრაული ქადაგა იესომ? თუ პავლე ქადაგებდა ებრაული ერსა და კულტურას? სად მოაგრევეს ეს ტოლი სამჭედლო არის ეს მართმადებლო რაღაცა ვითომ სემინარია? რა დაარქვეს ეს სემინარია? გონიათ რამე ეს სემინარია სიტყვა როგორი თარგმნა? სიტოლვეს გასწავლიან და ინსტრუქციები როგორი წყალი მიაწუწო იმას და ყოვლი რამდენს გამოუსვა პირში და დაარქვეს ზიარება და პარაკლისები. და რა ვიცი, კიდე ეჭვის ქვეშ დგას საქართველოს თუ მოეწრება ანტიქრისტეს ერთი რა როგორც ქვეყანა. ჩვენ ხარ ვიცით როდეს მოხდება ესა? ხვალდაზე გარ მოხდება, მაგრამ თუ ესე გაგრძელდა ერი როგორც სახელმწიფო სუბიექტი ვერ შეხვდება ანტიქრისტესაც. ესეც რაღაცა მაინც რეალურად შანსი გექნება იქ მაინც ხო? როგორც კომუნისტურ სივრცეში ქართველები შევიდნენ, მაგრამ გადავრჩით ხო? მე რა რომ კომუნისტები ვიყავით, ათეისტები ვიყავით, ფიზიკურად გადავრჩით. ჯობდა კომუნიზმში შესვლა კომუნისტურ სივრცეში, ვიდრე თქვათ ჩვენი ასიმილაცია თურქებთან, ირანებთან, პაჭიკოს გარმონივით დაშლა. ასე რომ ეს გადაწყვეტილება ღმერთმა მიაღებინა ერეკლე მეორეს და სხვა გამოსავალი მას არ აქონდა ამ საცოდავს. ისეც არიცოდა ვინ ჩააგდო მაგ დღეში. ყაროს აღდოლებმა და ბაგრატონების რელიგიამ და ბოლოს ღმერთი ჩაერია და მე რუსებთან რა. იმიტომ რომ შენ ახლა შენ გაწყვეტას აპირებ, მე არ გავწყვეტ ხალხს, რომელიც უნდა დაიბადოს ჩემი ხალხი. ღმერთ ხო ესე ფიქრობს? მართლაც გაევიდა რა, ჩვენც დავიბადეთ მაგ იმაში და არც თუ საფუძვლოთ. მივაკითხეთ ღმერთს ძველი ჩვენთაგანმა. არის საქართველოში ჯგუფი გარკვეული რაოდენობის გაფანტულები, რომლებიც არიღებენ იმ სისულელებს, რაც დღეს ოფიციალურ დონეზე ვრცელდებოდა, იღებენ ქრისტიანულ იმას. მართა ჩემიდან კი არის წებოდა თქვენიდან ეს ქრისტიანობა. ეს რომ ესე არ იყოს, მაშინ დაპარაქსაც აზრია რა აქვს. ამიტომ მადლობა ღმერთს აი ამ წიგნისათვის, რომელიც გვიბოძა და მადლობა მას, რომ უნარები მოგცა იმისა, რომ წავიკითხოთ, შევიმეცნოთ და გააძლიეროს უფრო მუშაობა ჩვენ ინტელექტზე და შეგვამეცნებინოს კიდე დაფარული რაც არის მასში და რაც განცხადებულია უფრო კარგად განგვიცხადოს. რამეთუ არ შევალთ იმ დაფარულში, რომელიც მან დაგვიდო წესად 29 თავის 29 მუხლით მეორე ჯულის კანონისა, რაც დაფარულია, ჩემთვის არის დაფარულიო და რაც კი გამოგიცხადეთ თქვენ და თქვენი შვილებისთვის, რათა კარგად ისწავლოს სწორი ცხოვრება იყოს ჯულში განმტკიცდეთ ხომ? ქრისტეს ჯულში. აი ეს თვითონ გითხრათ, ჩვენც მადლობა უთხრათ ღმერთს, რომ განგვიცხადოს, რაც განცხადებულია, უფრო ცხადზე ცხადად გაგვიცხადოს. მას შეუძლია, თუ ჩვენი ნებასურველი იქნება, თუმცა რაც განცხადებულია, არაფერი არ არის ისეთი გაუგებარი, რომ ჩვენ კიდე საყვედური გვეთქმოდეს ღმერთს. ეს არანაირად დაწერები არაფერი არ მესმის. იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ გადაგვარებულები. ჩვენი შემეცნება დავხუნძლეთ უამრავი სულელური რაღაცა სახეებით და არ უშვებს ეს ყალბი გნოსეოლოგიური სახე ხატები შემოსვლას იმ სინათლისას, რომელიც სინათლეს ამ საფრთხო წერილიდან მოდის. ამიტომ გავიწმინდოთ, გადავყაროთ, დაფიქრდეთ და მეტი გულისხურით, მეტი რუდუნებაა საჭირო საფრთხო წერილი კითხვის დროს, ვიდრე სხვა წიგნის დროს. ღმერთის გარეშე ადამიანი მისი ლოგიკა ყოველთვის წინააღმდეგობებით არის სავსე. და როცა უკვე ღმერთს ვახლოვდება, ლოგიკა დენადი და თანამიმდევრულია. გასაგები ცხადი და უბრალო არის.
თუ ადამიანმა ლაპარაკი რო ისწავლა ღმერთისგან და მეტყველი რო არის, ეს იმიტომ აკმე მეტყველება მას რომ და გააგებინო მეორე ადამიანს. გაუგებრობა შემოიტანა იმ რომ ჩვენ საერთო მასწავლებელი დავკარგეთ. საერთო мама ადამა და ევა ღმერთს რო დაშორდა, პირველი გაუგებრობა ენა მათ აღარ გამოადგებოდათ ცოლქმარს ერთმანეთის გაგებაში. ძმებმა ერთმანეთს ვერ აგებინებდნენ. კაინი აბელს კლავს. მეტყველი ერთი, მეტყველი მეორე. აი, ღმერთს დაშორებული საზოგადოება უკვე ლინგვისტიკური, ეს ლინგვისტიკაც კი, სამეტყველო აპარატიც კი უკვე აღარ გამოვადგება, რომ შევახციოთ ერთმანეთში და გავაგებინოთ. თუნდაც გრამატიკული სწორად ვლაპარაკობთ, ადამიანს მაინც არ ისმის. გრამატიკულად სწორად არის დაალაგებული ბიბლია ქართულ ენაზე. ეს მის ვინმე ეს? ძილადები არის გამართული ხო? სინტაქსით, იმით, ძველი ქართული გნება აქვს. პატარ-პატარა შეიძლება რთული იყოს რა, მაგრამ დაალაგებული არის ქართული გრამატიკული ნორმებისში სასვენ ნიშნებით დასმული არის. მაგრამ ახქმა ძალიან რთული, გართულებული იმის გამო, რომ ცნობიერება დაბრეცილი და გაუპატიურებული. ამიტომ ქრისტეს რო შევხედავთ ჩვენ, დაგვაფიქროს ამან, რატომ გვინდა ჩვენ ქრისტეს აღიარება? იმიტომ რომ ცოდადაც შემული ადამიანი და თუ არ დავედით იმ შეგნებამდე რომ ჩვენ ღატაკი ვართ და საჭიროებთ ღმერთს, აი მაშინ შემოდის ჩვენთან სულიწმინდა რომელიც სასწაული არ და ხდება ნელ-ნელა აშენება ჩვენ შემობრუნება და ხდება რეფორმაცია გულში და გონებაში. ქრისტიანობა გულისა და აზრის რეფორმაცია არის. მერე ხდება გარემოსი. ასე რომ ადამიანებს კი უნდათ მარქსისტებს ადამიანების შეცვლა კომუნისტებმა ეგ დაისახეს, ვერ გადააკეთეს. შენ რა ხარ? ღმერთი ხარ? აი სულიწმინდას კი ძალუც. ამიტომ საქართველოში ქრისტე არ შემოსულა. არ შემოსულა მასიურად, არ შემოსულა რაღაცა გარკვეული ჯგუფის მიერ. ინდივიდუალურად სადღაც თითო 100-დან ერთთან მივიდა. ღმერთი არ დატოვებს არავის. ვინც ეძებს, აუცილებლად პოულობს. ვინც უძახის, იმასთან მიდის. თვითონ თქვა. ხელს გამომიწვდე, გამოგიწვდე. გამოეცხადე იმას, ვინც არ მეძებს და ამასაც იძახის. ხედავთ? არ ეძებს და საქართველოს და ეცხადება, მაგრამ ესენ იღებენ. შიულაშვილი ყავთ მაგის ადგილზე. აი ასე მივექანებით ნელ-ნელა განადგურებისაკენ.